BMG მოგესალმებით მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ინიციატივით საქართველოში თბილისსა და რეგიონებში ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის პროგრამა მიმდინარეობს. პროგრამის მიზანი და ამოცანა რომ ხელი შეუწყოს ინკლუზიური განათლების ხარისხის გაუმჯობესებას სკოლებსა და პროფესიულ სასწავლებლებში. ასევე უზრუნველყოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დამოუკიდებლობის ხელშეწყობისათვის შესაბამისი სასწავლო საგანმანათლებლო რესურსები. პროგრამის ფარგლებში გადამზადდნენ მოსწავლეები მოეწყო რეგიონალური სასწავლო ტურნე რეგიონებში შემუშავდა ეფექტიანი სტრატეგიები და შექმნა სპეციალური ტრენინგ მოდულები, ასევე ცენტრმა შექმნა ახალი ინდივიდუალური კონსულტირების პროგრამა, რომელიც აქტიურად გამოიყენება სკოლებში. დღევანდელ გადაცემაში სტუმართან ერთად განვიხილავთ 2018 წლის შედეგებს, როგორ მუშაობს ზემოჩამოთვლილი მიდგომები, გაუმჯობესდა თუ არა მდგომარეობა სკოლებში ინკლუზიური განათლების განვითარების კუთხით და რეალურად გრძნობენ თუ არა განსაკუთრებული საჭიროებების მქონე მოსწავლეები საკლასო ოთახში თავს კომფორტულად. ახლა კი ახალ ამბებს გავეცნოთ. დილამშვიდობის ენინია. საქართველოს საქსტატის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2018 წლის მესამე კვარტალში კაცის საშუალო ხელფასი ქალისას 500 ლარით აღემატებოდა. მათი თქმით, კაცების ხელფასი თითქმის ყველა სექტორში უფრო მეტი იყო ვიდრე ქალების. უწყების ინფორმაციით ქალების საშუალო ხელფასი ამ პერიოდში 851 ლარი, ხოლო კაცების 1360 ლარით განისაზღვრება. ხელფასების წლიურმა ზრდამ კი შესაბამისად 42 ლარი და 66 ლარი შეადგინა. საქსტატის ინფორმაციით 2018 წლის მესამე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ხელფასების ზრდა თითქმის ყველა სექტორში შეინიშნება. TripAdvisor-მა ექსპერტებისა და სპეციალური ალგორითმის დახმარებით 2018 წელს გაკეთებული გამოხმაურებები და შეფასებები გაანალიზა და მსოფლიოს საუკეთესო რესტორნების რეიტინგი შეადგინა. კვლევის თანახმად 25 საუკეთესო კვების ობიექტ შორის პირველ ადგილს ფრანგული რესტორანი EU Crocodile იკავებს, მეორე და მესამე ადგილი კი ესპანურმა რესტორნებმა გაინაწილეს. როგორც გამოცემა აღნიშნავს, სამივე რესტორანს მიშელინის ვარსკვლავები აქვს მინიჭებული. Instagram-ის თანამშრომლებმა მსოფლიოს ყველაზე ბედნიერი ადგილების დასადგენად კვლევა ჩაატარეს. მათ მომხმარებლების მიერ გეოლოკაციების მიხედვით დასმული სმაილები გამოიკულიეს და 2018 წლის შედეგები ოფიციალურ გვერდზე გამოაქვეყნეს. ამგვარად ყველაზე ბედნიერ ადგილად Instagram-მა ტოკიოს დისნეილენდი დაასახელა. ამასთან ექსპერტებმა დაასახელეს სახის ყველაზე პოპულარული ფილტრი და ის თვალებზე გულები აღმოჩნდა. ყველაზე ხშირად გამოყენებული ჰეშტეგი კი Me2 Times Up და March for Our Lives-ი დასახელდა. ნადია მურადი ნობელის პრემიის მინიჭების ფარგლებში მიღებული თანხით მშობლიურ ერაყში ქალაქში საავადმყოფოს ააშენებს. ნობელიანტი აქტივისტი ამჟამად სწორედ ქალაქ სინჯარში იმყოფება, სადაც წლების წინ ისლამური სახელმწიფოს წევრებმა ტყვე დაიყვანეს. ნადია მურადის მიერ აშენებულ საავადმყოფოში სექსუალური ძალადობის შედეგად დაზარალებულ ქალებს უმკურნალებენ. სამედიცინო დაწესებულების მშენებლობა უახლოეს მომავალში დაიწყება. Johnson & Johnson-ის საბავშვო პუდრის შემადგენლობაში ასბესტის არსებობას აფიქსირებდა, თუმცა ამ ინფორმაციას საზოგადოებას უმალავდა. გაიგო, რომ ამის შესახებ იცოდნენ კომპანიის ტოპ მენეჯერებმა, იურისტებმა და სამედიცინო პერსონალმაც, თუმცა ინფორმაცია არავის გამჟღავნებია. Reuters-ი წერს, რომ კომპანია სატესტო პროდუქციაში ასბესტს პერიოდულად აღმოაჩენდა. Reuters-ის პუბლიკაციის შემდეგ გაყიდული პროდუქციის შემოსავალი მნიშვნელოვნად შემცირდა. ეს შემთხვევა კომპანიისათვის პირველი სკანდალი არ არის. მიმდინარე წლის ზაფხულში გავრცელდა ინფორმაცია, რომ მისურის სასამართლომ კორპორაცია Johnson & Johnson-ს 22 დაზარალებული ქალისთვის კომპენსაციის სახით 4 მილიარდ 14 მილიონი დოლარის გადახდა დააკისრა. დაზარალებულები ამბობდნენ, რომ Johnson & Johnson-ის პროდუქციის მოხმარების შედეგად მათ სიმსივნე განუვითარდათ. სკანდალის გამო კომპანიის აქციები მაშინ 1.4%-ით დაეცა. CNN-ის მიერ გამოქვეყნებული რეიტინგის მიხედვით ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედის რეიტინგი დეკემბერში 11%-ით დაეცა. დეკემბრის მონაცემებით მელანია ტრამპის რეიტინგი 43%-ია, ოქტომბერში ეს მაჩვენებელი 54%-ში ადგენდა. პოპულარობის ზენიტში ამერიკის პირველი ქალბატონი მაისში იმყოფებოდა, როცა ის ამერიკელთა 57%-ს მოსწონდა.
ნიუ-იორკში ზამთრის ზღაპარი დაიწყო. შობა ახალი წლისთვის მეგაპოლისის ბოტანიკურ ბაღში პირველად ჩინური ფარნების ფესტივალი მოეწყო. დამთვალიერებლებს იქ 3000-ზე მეტი თემატური ინსტალაციისა და ხელნაკეთი ფარნების დათვალიერება შეუძლია. ექსპოზიციის შექმნისათვის 2000 ხელოვანს 27 დღე დასჭირდა. ფესტივალი 2019 წლის იანვრის ბოლომდე გაგრძელდება. მადლობა მარიამს, მე კი ვიდრე სტუმარს წარმოგიდგენთ კიდევ ერთი კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის 19 დეკემბერს გამომცემლობა ინტელექტი თბილისის ნიგერიულ ეკლესიაში სერია აკრძალული წიგნების თაროს მორიგი წიგნის ცნობილი ნიგერიელი მწერლის ჩინუა აჩებეს ეპოქალური რომანის ყველაფერი ნაცარტუტად იქცევა ბოლოს პრეზენტაციას მასპინძლობს. ღონისძიება სრულად მიეძღვნება აფრიკულ კულტურას და წარმოდგენილი იქნება მცირე პერფორმანსი ქართულ და უძველესი ნიგერიული ტომის იბოს ენაზე. თუმცა ვიდრე პრეზენტაცია გაიმართება, მანამდე ვნახოთ რომანის შესახებ სიუჟეტი. ყველაფერი ნაცარტუტად იქცევა ბოლოს. ეს ეპოქალური ნიგერიელი მწერლის ჩინუა აჩებეს მიერ ინგლისურ ენაზე შექმნილი უმნიშვნელოვანესი რომანია, რომელსაც მთელს მსოფლიოში დიდი აღიარება ხვდა წილად. ეს ნაწარმოები დღემდე აუცილებელ სასწავლო ტექსტადაა მიჩნეული როგორც აფრიკის კონტინენტის, ისე ინგლისურენოვანი ქვეყნების სკოლებსა თუ უნივერსიტეტებში. წიგნი თარგმნილია 57 ენაზე, ახლა უკვე ქართულადაც და მსოფლიოს მასშტაბით ამ დრომდე გაყიდულია 20 მილიონზე მეტი ეგზემპლარი. ეს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული რომანი აფრიკაში შედარებისთვის შემიძლია გითხრათ, რომ როგორი მნიშვნელოვანი წიგნიც თქვენთვის არის შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, ჩვენთვისაც ანალოგიური დატვირთვა აქვს ჩინუა აჩებეს რომანს. წიგნში კარგად არის აღწერილი ჩვენი რელიგია, კულტურა, ღირებულებები, ტრადიციები. მიხარია, რომ ამ წიგნმა საქართველომდეც მოაღწია და ეს არის პირველი ნიგერიული რომანი, რომელიც ქართულ ენაზე ითარგმნა. რომანში შეულამაზებლად აღწერილი ნიგერიული ტომის ცხოვრება მე-19 საუკუნის მიწურულს. კოლონიზაციამდე და მას შემდეგ, რაც პირველმა ევროპელებმა ამ მხარეში დადგეს ფეხი. წიგნი, რომელიც პირველად 1958 წელს გამოქვეყნდა 2 წლით ადრე, სანამ ნიგერია დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობას გამოაცხადებდა, სრულადაა დაცლილი კოლონიამდელი ეპოქის გაიდეალებისგან და გვიხატავს სამყაროს, რომლისთვისაც ძალადობა, ომი და გაჭირვება უცხო არ არის. თუმცა ამასთან გაჯერებულია ტრადიციების, რიტუალების, რწმენა, წარმოდგენებისა და სოციალური ურთიერთგაგების ძლიერი განცდით. რომანში აღწერილია ერთი ადამიანის, იბოს ტომის წარჩინებული, ძლევამოსილი და უშიშარი მებრძოლის, ოკონკვოს ხარისხლიანი ტრაგიკული ცხოვრება და ბრძოლა იბოს ტომის ტრადიციების გაუფასურებათა ყოველი მცდელობის წინააღმდეგ, მათ შორის გაორებულ თანატომელთა წინააღმდეგაც. ლიტერატურას აქვს ძალიან დიდი ძალა და მას შეუძლია, რომ კულტურები დაახლოს ერთმანეთს და ძალიან ესეთი თანაგრძნობით აღავსოს მკითხველი ამა თუ იმ წიგნის წაკითხვის შემთხვევაში. სწორედ იგივე გამოცდილება იყო ჩემთვის ამ წიგნთან შეხება, იმიტომ რომ აქ ცოცხლდება ერთი ქვეყნის ნიგერიის მთელი კულტურა, მათი ტრადიციები, რწმენა, წარმოდგენები, რომლებიც არის უკიდურესად უცხო და საინტერესო და მიმზიდველი ამასთანავე. ყველაფერი ნაცარტუტად იქცევა ბოლოს. კოლონიზაციის პროცესის მუქი საღებავებით დახატვის გამო წიგნი მალაიზიისა და ნიგერიის მთავრობებმა აკრძალეს. მართალია ამერიკის შეერთებულ შტატებში ოფიციალურად არასდროს აუკრძალეს, თუმცა 2012 წელს გასაჩივრდა წიგნში შესული რასისტული ელემენტების გამო. წიგნის პრეზენტაცია საქართველოში 19 დეკემბერს არის ჩანიშნული თბილისის ნიგერიულ ეკლესიაში. სალომე ჩარკვიანს ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის პროგრამის მენეჯერს მასპინძლობს და ვაჯამებთ 2018 წელს თუ რა ღონისძიებები და რა პროექტები ჩაატარა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა წელს და როგორია შედეგი. გამარჯობა სალომე, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. რა ხდებოდა ამ მიმართულებით 2018 წელს? რა კონკრეტულად ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის პროგრამაში? მადლობა თქვენ თემით დაინტერესებისთვის. 2018 წელი იყო ძალიან მსუყი ამ მხრივ გარდამტეხი აღმოჩნდა იმ მიმართულებით, რომ შეიცვალა ზოგადი განათლების შესახებ კანონი, რის მიხედვითაც სპეცმასწავლებელი თუ აქამდე იყო ადმინისტრაციის წევრი სკოლაში, გახდა მასწავლებლის სტატუსი მიიღო, ასე ვთქვათ. გარდა ამისა, ინკლუზიური განათლების განმარტება შეიცვალა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომი პროცესებისთვის. ინკლუზიური განათლება განმარტებული იყო როგორც სპეციალური საგანმანათლებლო მოსწავლეების ჩართულობა საგაკვეთილო პროცესში. ეს შეიცვალა და მიიღო ესეთი ფორმა, რომ ინკლუზიური განათლება
არის განათლება ყველასთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ სტერეოტიპების ნგრევისთვის, რომ მასწავლებლები და საზოგადოება გვიყურებს როგორც თითქოს რომელიმე სეგრეგირებულ ჯგუფზე მომუშავე ადამიანებს, ყველამ უნდა გაიგოს ეს და ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ ინკლუზიური განათლება არის თითოეული ადამიანის. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რაღაც კონკრეტული დრო მაინც საჭირო იქნება, სანამ ჩვენი ცნობიერება ამ მიმართულებით ბოლომდე ამაღლდება. სალომე, სულ რამდენი მასწავლებელი გვყავს, სპეცმასწავლებელი და რა განსხვავება ამ მიმართულებით თბილისსა და რეგიონებში? არის თუ არა რეგიონებშიც, ანუ ხელმისაწვდომია თუ არა ამ მხრივ დატრენინგებული მასწავლებლის თან შეხვედრა? 1700-მდე სპეცმასწავლებელია ზოგადად საქართველოში დღეს, თუმცა საკმარისი არ არის, იზრდება და იზრდება მოთხოვნა და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ იზრდება მშობლების ცნობიერება, რომ ჩართონ მათი შვილი ინკლუზიური განათლების პრინციპებით სკოლაში. სპეცმასწავლებლები უფრო მეტადაც კი პრიორიტეტი ცენტრის ის იყო 2018 წელს, რომ რეგიონებში ჩატარებულიყო ძირითადად ის ტრენინგი, რაც სპეცმასწავლებლების 120-საათიანი კურსი გვაქვს, ასე ვთქვათ. 2019 წელს, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. თბილისში მხოლოდ ერთი ჯგუფი ჩავატარეთ, იმიტომ რომ თბილისში სხვა სერვისებიც ხელმისაწვდომია სპეცმასწავლებლებისთვის და ვფიქრობთ, რომ რეგიონებს უფრო მეტად სჭირდება მხარდაჭერა. სალომე, როგორ შეიძლება ვიმსჯელოთ აი ამ პროცესის მანძილზე მშობლების ფაქტორებზე? მაგალითად, მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში იმ მშობლების დახმარება, რომლების შვილებთაც განსაკუთრებული საჭიროებები არ გააჩნიათ. თუმცა მე აქვე აღვნიშნავდა რამდენიმე ფაქტს გავიხსენებ მშობლებისას სოციალურ ქსელებში გავრცელებულს, როცა ისინი წინააღმდეგი იყვნენ, რომ მათ თავიანთ შვილებს განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებთან ერთად ესწავლათ. რა მდგომარეობა არის თქვენი აზრით ამ მხრივ და რა პროცესების გავლა უწევს წიგნის ცენტრს? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ყველაზე აქტუალური პრობლემა არის დღეს ინკლუზიური განათლებისთვის საქართველოში, იმიტომ რომ საზოგადოება არის პოლარიზებული ხშირად და იმისთვის რომ დავიწყოთ რაღაც პროცესები ფსიქოლოგის ჩართვა და სხვადასხვა მიმართულებით ბავშვის და მშობლის გაძლიერება, მანამდე გვიწევს ამ კონფლიქტების აღმოფხვრა, რაც ძალიან დიდ დროს მოითხოვს. იცით რა არის ამ შემთხვევაში ძალიან რთულია დაადანაშაულო მშობლები. პირველ რიგში, რასაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე მშობლებს ვთხოვ ხოლმე ამ დროს არის ის, რომ შევიდნენ სწორ კომუნიკაციაში. მათ შეუძლიათ წაგვიყენონ ნებისმიერი სახის ულტიმატუმი თუ წინადადება თუ უგთხოვ მკაცრად სახელმწიფოს ჩემთან მოვიდნენ და მითხრან, რომ იცი რა, შენ ვალდებული ხარ, ჩემ შვილს აქვს განათლების მიღების უფლება და როგორც გინდა ისე მომეცი სერვისი, მაგრამ როდესაც ასე ეკონტაქტები სხვა ბავშვების მშობლებს, რომლებთვისაც მათი შვილია პრიორიტეტი პირველ რიგში და მერე ნებისმიერი საზოგადოებრივი ვალდებულება, რა თქმა უნდა ისინი არ იღებენ ამ ულტიმატუმს და აქ იწყება ძალიან ძლიერი კონფლიქტი. თუ მშობელი ამ ბავშვის მშობელი არის ხოლმე უფრო თანამშრომლობითი, იქ უკეთესი შედეგები გვაქვს ხოლმე. ამ ხრივ ის ადამიანებიც ხვდებიან, რომ იცით რა, რაღაცნაირად ეხლა უნდა გავერთიანდეთ, ვითანამშრომლოთ და ერთად დავძლიოთ რაღაც პრობლემა და ნაკლები არის ხოლმე კონფლიქტი. ძირითადად კონფლიქტს იწვევს ეს. სად არის უფრო რა ვთქვათ რაიონულ ცენტრებში თუ უფრო ქალაქებში და სხვა პუნქტებში? სად ხვდებით უფრო ხშირად? რაოდენ უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს მიმღებლობის პრობლემა, კონფლიქტები და ასეთი ტიპის აგრესიული ფონი ყოველთვის უფრო მეტად არის თბილისში ვიდრე რეგიონებში. მე როგორც ვიცი, ამ კუთხით ყველაზე მაღალ განვითარებული ქვეყნები არის შვედეთი და ნორვეგია. თქვენ თავად თუ ეცნობით ხოლმე საერთაშორისო ქვეყნების მაგალითებს და თუ ითვალისწინებთ, ვთქვათ, დაგეგმარების პროცესში? დაახლოებით 15 წლის წინ, როცა ინკლუზიური განათლების დანერგვა დაიწყო საქართველოში, ზუსტად ნორვეგიის სახელმწიფო იყო, რომელიც გვაფინანსებდა. ჩვენ 10 წლიანი პროგრამით იყო შემოსული ნორვეგია მაშინ და 10 წელი გვაფინანსებდა. მერე ნუ რა თქმა უნდა ქართულმა სახელმწიფომ გადმოიბარა ეს სერვისები ყველაფერი, ასე რომ ზუსტად ნორვეგიული მოდელით მიდის, უბრალოდ რა თქმა უნდა ძალიან ძნელია შეეჯიბრო. ეხლა შენზე დაახლოებით რა ვიცი, რამდენიმე ათეულჯერ მდიდარ ქვეყანას იმაში, იმიტომ რომ ინკლუზიური განათლების სერვისი ზოგადად ძვირი სერვისია. გასაგებია და რას გეგმავთ 2019 წელს? რა არის აი კონკრეტულ ნაბიჯებზე რომ ვისაუბროთ, რა შეიცვლება ინკლუზიური განათლების მიმართულებით საქართველოში? 2019 წელს იგეგმება ძალიან საინტერესო ცვლილებები. პირველ რიგში შევაჯამებდი 2018 წელს. გარდა იმისა, რომ მასწავლებლების ტრენინგები მიმდინარეობდა, კიდევ უფრო მეტად დავნერგეთ, ჩემმა წინამორბედმა დაიწყო ცენტრში ეს და კიდევ უფრო გავაძლიერეთ ინდივიდუალური სერვისები. ანუ ინკლუზიურ
განათლებაში არ არის საკმარისი მხოლოდ ეს ზოგადი ტრენინგები, იმიტომ რომ თეორია კარგი, მაგრამ დანერგვის კომპონენტი, რომელიც უშუალოდ კლასში მიმდინარეობს, მასწავლებლებს უჭირთ, მოკლედ მათ არ გაუჩნდათ იმის რწმენა ამდენი ხნის განმავლობაში, რომ რაღაცის შეცვლა მართლა შეიძლება. ეგ წიგნებში წერია ეგრე, ეგ ევროპაშია ეგრე, ეგ ამერიკაში ეგრეა, მაგრამ ჩვენ გვკითხეთ ახლა ამ ხელფასით და ამდენი ბავშვით როგორ არის ეს შესაძლებელი. ამიტომ 2018 წელს გავაძლიერეთ ეს კომპონენტი, რომ ადამიანებს დაენახათ მათ წინ წარმატება, რომ როგორ შეიძლება თითოეული ბავშვი იქნას ჩართული და ერთადერთი ამის გვწამს, რომ ეს წარმატება და ეს ნათელი მაგალითი მათ წინ გარდატეხას მოახდენს ამ სტერეოტიპების კუთხით და ინდივიდუალურ სერვისებში გულისხმობ ასევე იმას, რომ დეფიციტური კადრები ყავს სისტემაში, მაგალითად მობილობა ორიენტაციის სპეციალისტები გადამზადდნენ 2018 წელს დასრულდა, მანამდე დაიწყო ეს პროგრამაც და ხვალ არის ხოთა შორის 19 დეკემბერს მათი დაჯილდოება და უსინათლოთა პრობლემებით დაინტერესებულ ნებისმიერ ადამიანს 5 საათზე ვეპატიჟებით მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში, რათა დახოს ეს დაჯილდოების ცერემონიას და რა თქმა უნდა ვისაუბრებთ მომავალზეც და პერსპექტივებზეც. ხოლო რაც შეეხება 2019 წელს კიდევ უფრო მეტად ვაპირებთ, რომ გავაძლიეროთ ეს ინდივიდუალური სერვისები და შევამციროთ ეს ასე ვთქვათ ეს მასობრივი ტრენინგები, რომელიც თავიდან საჭირო იყო იმისთვის, რომ ადამიანებს ელემენტარულად გაეგოთ, რაზე ვსაუბრობდით, თუმცა ვფიქრობთ, რომ ამ ათასობით გადამზადებული მასწავლებლის შემდეგ დადგა ის საჭიროება, რომ თითქოს გაიაზრეს, რას ნიშნავს ინკლუზიური განათლება, თუმცა დადგა ის საჭიროება, რომ ეს ყველაფერი გამოიყენონ პრაქტიკაში და პრაქტიკა შეუძლებელია ინდივიდუალური, ესე ვთქვათ, მხარდაჭერის გარეშე. მე გისურვებ დიდ წარმატებას და ყოველთვის დავინტერესდებით თქვენი სიახლეებით. შეგახსენებთ, რომ თქვენი სტუმარი იყო სალომე ჩარკვიანი, ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის პროგრამის მენეჯერი, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრიდან. გადაცემის ჩანაწერს ნახავთ თქვენი Facebook-ის გვერდზე, მე კი მომდევნო კვირამდე გემშვიდობებით.